საღამო მშვიდობისა მეცხრე არხის ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ეკო. ახალ ამბებს მე სირუშო ანტონიანი გაგაცნობთ. დღევანდელ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართა. კომუნალური გადასახადების სუბსიდია ვინ სარგებლობს შეღავათით. საქართველოში მოსწავლეების 15%-ს ინტერნეტი არ აქვს, დისტანციური სწავლების გამოწვევები. ერთ დღეში რეგიონში კორონავირუსით 6 პირი გარდაიცვალა. დღეს მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა საპროტესტო აქციების ფონზე გაიმართა. საკანონმდებლო ორგანომ 150 დეპუტატის უფლებამოსილება ცნო. პარლამენტში მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატები მივიდნენ, რომლებმაც ქვეყნისადმი ერთგულების ფიცი დადეს. თავმჯდომარის თანამდებობაზე არჩილ თალაკვაძე აირჩიეს. ოპოზიცია ბოიკოტის რეჟიმში რჩება. ახალციხეში ოპოზიცია დედაქალაქში მიმდინარე მოვლენებს უერთდება და ამბობს, რომ რიგ გარეშე არჩევნები აუცილებლად უნდა ჩატარდეს. 2020 წლის არჩევნებმა შექმნა მრავალპარტიული პარლამენტის ჯანსაღ პოლიტიკურ ძალებს შორის თანამშრომლობის არგუმენტებზე და არაშეურაცხყოფაზე დაფუძნებული ოპონირების დასავლური დემოკრატიებისთვის დამახასიათებელი პოლიტიკის კეთების შესაძლებლობა და ეს მიღწევა ოპოზიციის ერთი ნაწილის ჭირვეულობის გამო არ უნდა დაიკარგოს. დემოკრატია არის მონაწილეობა და მისი ბოიკოტირება დაუშვებელია. ეს პარლამენტი არის ყოველგვარ ლეგიტიმურობას მოკლებული, ეს ყველაფერი არის ის მორიგის სიცრუე, რა სიცრუეშიც ამ 8 წლის განმავლობაში ეს ხელისუფლება ადამიანებს აკუთვნებს. პოლიტიკური პარტიების პოზიცია, რომლებმაც უარი თქვეს მანდატებზე დამეთანხმებით, ახლა ვინც მეტნაკლებად პოლიტიკაში ჩახედულია. ეს არ იყო ადვილი გადაწყვეტილება, ეს იყო ძალიან რადიკალური, მაგრამ სხვა გამოსავალი სამწუხაროდ ხელისუფლებამ არ დატოვა. პროტესტი ბუნებრივია არ შენელდება, პროტესტის უამრავი ფორმა არსებობს, ჩვენ ყველა კონსტიტუციურ მექანიზმს გამოვიყენებთ იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში სიტუაცია შეიცვალოს უკეთესობისაკენ. საქართველოს მოსახლეობის ნაწილს 4 თვის მანძილზე კომუნალურ გადასახადებს სახელმწიფო გადაუხდის. სუბსიდირების პროგრამა ყველა იმ ოჯახს შეეხება, რომელიც 200 კილოვატამდე ელექტროენერგიას და 200 კუბურ მეტრამდე ბუნებრივ აირს მოიხმარს, ასევე აუნაზღაურდებათ წყლისა და დასუფთავების გადასახადები. სარგებლობს თუ არა სუბსიდირების პროგრამით მოსახლეობის ის კატეგორია, რომელსაც ეს დახმარება რეალურად სჭირდება. თემით ჩვენი ჟურნალისტი ვერონიკა გვარამაძე დაინტერესდა. ზამთრის პერიოდში მოსახლეობის ნაწილი კომუნალური გადასახადებისგან თავისუფალია. მთავრობის სუბსიდირების პროგრამა პანდემიის გამო უკვე მეორე დამოქმედდა. მთავარი პრინციპია, რომ ნოემბრიდან ერთმა ოჯახმა 200 კილოვატზე მეტი ელექტროენერგია და 200 კუბურ მეტრზე მეტი ბუნებრივი აირი არ მოიხმაროს. ახალციხეში გამოკითხული მოსახლეობისთვის ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება უსამართლოა, რადგან ადგილობრივების ნაწილი სუბსიდირების პროგრამით ვერ სარგებლობს. პანდემიის გამო ამოქმედებული შეზღუდვების შემდეგ უსამსახუროდ დარჩენილ მოქალაქეებს სახლში ყოფნა უწევთ, რის გამოც ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მოხმარების დადგენილ ლიმიტს აჭარბებენ, შესაბამისად სუბსიდიის გარეშე რჩებიან. არც ის წინა ავიღე და არც ამას არ ვიღებ და არ არის ეს სამართლიანობა. ასე არ არის. ზოგს სულ არ უჭირდა დაიღო და მე პურის ფულიც არ მქონდა და ვერ ავიღე ის. ან და ასე შეიძლებოდა გაკეთებულიყო კაცო. ეს 200 ისა მოეცათ და მის ზევით რაც იქნებოდა იმ ადამიანმა ის გადაიხადოს მერე. ყველას უნდა შეეხოს, იმიტომ რომ შენ და მე განსხვავებული არ ვართ, ორთავერთნაირი მოქალაქე ვართ. დენისას ჩვენ მე სოფლიდან ვარ, მთის რაიონიდან და ისედაც ნახევარს ვიხდით და გაზი შემეხო ნამდვილად 30 ლარი დავწერე 53 კუბი და არ გადამიხდია. და რომ არ შეეხო, უნდა ამოიღონ ხმა რა, როგორ თუ ზოგს შეეჩევითი სამართალი როგორ შეიძლება. აი ის 200 უნდა გამოუქვითოს სახელმწიფომ და იმის ზემოთ რაც დახარჯავს, ის თვითონ უნდა გადაიხადოს. აი ეგ არის სამართლიანობა. ბევრს ხარჯავ. გაიქნებოდა რომ შეღავათები იმათვისაც ყოფილიყო. გაზი, დენი, ჩემ ოჯახს შეეხო. ანუ მათთვის უსამართლოა, მაგრამ უნდა გადავიხადოთ და უნდა გავუფრთხილდეთ ჩემი აზრით სახელმწიფო ეკონომიკასაც და ოჯახის ეკონომიკასაც. მიუხედავად იმისა, რომ სუბსიდიის პროგრამის ფარგლებში შეღავათის მიღება საქართველოს ყველა მოქალაქეს არ შეუძლია, ეკონომიკის მინისტრის აზრით, მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილება სწორი და სამართლიანია.
ჩვენ ვთვლით, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე სამართლიანი პაკეტი არის, იმიტომ რომ იქნება ეს ადამიანი დასაქმებული, დროებით უმუშევარი, თვით დასაქმებული, ყველას შეეხება თანაბრად. ეს ძალიან წაადგება ჩვენს მოსახლეობას, რომ ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მძიმე ტვირთია იმ დროს, როდესაც არის კრიზისი და შენ დროებით გაკლდება შემოსავალი. ამიტომ ეს არის ჩვენი ზრუნვის პოლიტიკის ნაწილი. კომპოზიციაში გაცილებით უფრო კომუნალური გადასახადების სუბსიდირებასთან დაკავშირებით მთავრობის მიერ შემუშავებულ გეგმას ეკონომიკის ექსპერტების ნაწილი კრიტიკულად აფასებს. მათ შორისაა პაატა შეშელიძეც, რომლის აზრითაც პირები, რომელთაც რეალურად უჭირთ, დახმარების მიღმა რჩებიან. ექსპერტის თქმით, პანდემიის როგორც პირველი, ისე მეორე ტალღის დროს მიღებული გადაწყვეტილება ზედაპირული და ლოგიკას მოკლებულია. შემოთავაზებული დახმარებები, რომელიც გულისხმობს ელექტროენერგიის და გაზის მოხმარების სუბსიდირებას ზოგიერთ შემთხვევაში, რომელიც ჩემი ასევე ცოტა უცნაურად ჟღერს, მაგალითად, თუ ადამიანები სახლში არიან, ბავშვები ყავთ, ვერ მუშაობენ, მათ ბევრი ელექტროენერგია დაჭირდება დროის მოკლე მონაკვეთში, ხო? სუგათობა უნდა კონდეს ჩართული, სრუდენი უნდა კონდეს ჩართული, სამზადისი უნდა კონდეს. ადრე ამას აკომპენსირებდი, რომ სახლში არ იყავი. შეიძლება იმის გადააჭარბოს და ეს სუბსიდია მას არ შეხვდეს და მეორე მხრივ ადამიანი, რომელიც შედარებით უფრო მოქნილია, რაღაცას მუშაობს კიდევ გარეთ არის, ხო? არ არის მიჭეჭული სახლში და აქ შემოსავლები, აი იმას მოუწევს ეს სუბსიდია. რაც ეს არასწორად არის რა ორგანიზებული. ენერგოომბუდსმენის ინფორმაციით, კომუნალური გადასახადების სუბსიდიით საქართველოში 2 მილიონამდე აბონენტი იმ შემთხვევაში იცარგებლებს, თუ დაწესებულ ლიმიტს არ გადააჭარბებენ. აქედან 1.200.000 ელექტროენერგიის, ხოლო 650.000 ბუნებრივი აირის მომხმარებელია. გაზაფხულის პერიოდში 9600-ზე მეტმა აბონენტმა თქვა უარი კომუნალურ სუბსიდირებას. ხოლო დანარჩენმა აი ამ 2 მილიონიდან ეს 10.000 რომ გამოვაკლოთ, ისარგებლა აბონენტები, განასხვავა მხოლოდ ხარჯის მიხედვით, შესაბამისად ის აბონენტი, რომელიც შეძლებს და ამაში ჩაეტევა, მთლიანად იქნება სუბსიდირებული. სამწუხაროდ ეს არის უკვე სოციალური დაცულობის თემატიკა. ჩვენ ეხლა გვაქვს უფრო მეტად ცივი სოციალური ფონი, ეკონომიკური მატერიალური თვალსაზრისით, ვიდრე ეს გაზაფხულზე ჰქონდა. რამდენმა აბონენტმა ისარგებლა ნოემბერში ამოქმედებული სუბსიდირების პროგრამით, ომბუდსმენის აპარატს ინფორმაცია არ აქვს. უწყების ცნობით, ნოემბრის თვეში კომუნალურების გადასახადზე უარი 600-მდე აბონენტმა თქვა. გაეროს ბავშვთა ფონდისა და საერთაშორისო სატელეკომუნიკაციო კავშირის ახალი ანგარიშის მიხედვით, საქართველოში სასკოლო ასაკის ბავშვების 15%-ს ინტერნეტზე წვდომა არ აქვს. ეს დისტანციური განათლების ერთადერთი მთავარი გამოწვევა არ არის, თუმცა მოსწავლეებისა და პედაგოგებისთვის ეს კვლავ რჩება ყველაზე მთავარ პრობლემად. მეცხრე თვეა საქართველოს სკოლებში გაკვეთილები ონლაინ ტარდება. შეიცვალა თუ არა მდგომარეობა ამ მხრივ? ჩვენი ჟურნალისტი არკვევდა. ნესტან ტუფურია სოფელ აბასთუმანში ცხოვრობს და 5 შვილი ჰყავს. სოციალურად დაუცველ ოჯახში 3 მოსწავლე და 1 მობილური ტელეფონია. დედა ამბობს, რომ მე-3, მე-5 და მე-7 კლასის მოსწავლეები დისტანციური სწავლების დროს გაკვეთილებს მონაცვლეობით ესწრებიან. Teams-ი გადმოწერილი პროგრამა რამასწავლებლთა უყურებდა არის. ერთი ესწრებოდა ჯერ და ორი მერე ერთი ოთახში არიან, ერთი მასწავლებელი ყავდა და ორი ერთად მე გაყოფილად აკარებ. მეგაბაიტებს ყიდულობდი, მაგრამ მაინც არ ყოფნიდა. ყოფილა შემთხვევაში რამდენად იშვიათ ბავშვებს. ხან მე ვეკავდნენ და მანიშნიდნენ. დავდივარ დავიწერათ ჯერ სიქუარჯენ ბავშვებს. ცივში ხან სიტყვაში. ინტერნეტი კი არა, ის არ უთქვია თუ სულ ან რას ჭამ, ან რას ვსვავ. დისტანციურ რეჟიმში სწავლობს მარეხი ბრეგაძის მეორე კლასელი შვილიც. მშობელი ამბობს, რომ ონლაინ გაკვეთილები განსაკუთრებით დაწყებითი კლასის მოსწავლეებს უჭერთ. ვირტუალური საკლასო ოთახის სირთულეებთან ერთად პრობლემაა ინტერნეტიზაცია. მარეხი ადიგენში ცხოვრობს. მის შვილს გაკვეთილებზე დასწრება მობილურის ინტერნეტით უწევს, რისთვისაც თვეში საშუალოდ 20 ლარი სჭირდება. ჩვენ მაგალითად ძალიან გვიჭირს თავისთავად სადმასწავლებლის ახსნილი, ახლა კი ვცდილობ რომ სახლში ვამეცადინო, მაგრამ ისე მაინც ვერ აუწნი რომ მასწავლებელი როგორც უხსნეს და ამის კლასელებიც კი 1-2 არიან, რომ ვერ ჩაერთვენ საერთოდ. არიან რომ პირველ კლასშიც არ ჩართულან, მეორე სემესტრიდან და წელსაც არიან, რომ ვერ ერთვებიან. იმათთან საერთოდ ადგილობრივი ტელეფონის ინტერნეტიც არ იჭერს, ისეთი ადგილია. ადიგენის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში ამბობენ, რომ არ აქვთ ინფორმაცია, რამდენ სოფელში არ არის ინტერნეტი და შესაბამისად, რამდენ მოსწავლეს აქვს ონლაინ გაკვეთილებზე დასწრების პრობლემა. სამსახურის ხელმძღვანელის თქმით, ეს საკითხი მის კომპეტენციაში არ შედის.
რასაკვირველია, როდესაც არის პანდემია, მამან დამატებითი პრობლემების შექმნა, იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს უკვე რომ ბავშვს არ აქვს საშუალება განათლების პროცესში ჩაერთოს. თუ არ აქვს მას წვდომა ინტერნეტთან და ელექტრონულ მოწყობილობასთან, ამიტომ ეს იმას ნიშნავს, რომ მთელი წელი პრინციპში ბავშვები არ იყვნენ ჩართული, ის ბავშვები, რომელთაც არ აქვს წვდომა ინტერნეტთან, დისტანციურ განათლებაში მასწავლებლები სჭირდებათ მომზადება და გადამზადება ამ მიმართულებით, მაგრამ თოხა საქმე ეხება ელემენტარული უნარჩვევების ცოდნას, ეს კიდე ცალკე გამოწვევა და პრობლემა. გაეროს ბავშვთა ფონდის გლობალური ანგარიშის მიხედვით საქართველოში მოსწავლეების 15%-ს ინტერნეტი არ აქვს. იუნისეფის კომუნიკაციის პროგრამის ხელმძღვანელის განცხადებით, ასეთი 50400 ბავშვია. მაია ქურციკიძე ამბობს, რომ სახელმწიფო ვალდებულია სკოლის მოსწავლეების პრობლემები დროულად მოაგვაროს. არ მაქვს მაგ კითხვაზე პასუხი. ანუ რესურსებს არ აქვს ინფორმაცია, რომელ სკოლას აქვს პრობლემა ინტერნეტი? მომიშვენე ჩემო კარგო, არც ერთ სკოლას არანაირი პრობლემა არ აქვს, ყველას აქვს წვდომა ინტერნეტზე და დისტანციურ სწავლების დროს საჭირო ყველა პლატფორმაზე. რამდენ სოფელში არ არის ახლა ინტერნეტი, მაგ იმი არც ვიცი და არც მაინტერესებს და არც უკვლევ მაგას. განათლების სამინისტროში მედიისთვის ამჯერადაც ვერ მოიცალეს. რამდენიმე დღიანი მცდელობის შემდეგ პრესამსახურმა გვითხრა, რომ განათლების ხელმისაწვდომობაზე პასუხისმგებელ უწყებაში ჩვენს კითხვებს ვერ უპასუხებენ. ვერაფრით ვერ ვახერხებთ ქალწონაკად გრაფიკიდან გამომდინარე, თქვენი ცხოვრების განმაყოფილება სამწუხაროდ. რამდენიმე დღეა ვცდილობთ ამ საკითხზე, რომ აი 2 წუთი გამონახოს და გაგვესაუბროს. მარტო თქვენ არ გაქვთ ეს თხოვნა, რასაკვირველია, სხვაებიც არიან და სამწუხაროდ განათლების სამინისტროსთან გვაქვს მუდმივად ეს პრობლემა, ანუ ეს არ არის პირველად. ხო, მუდმივად ესეთ პასუხს ვცემთ. გავითვალისწინებთ, ესეც აღმოჩნდეს საფრთხების სამართლიანია, უბრალოდ ამ სხვა პასუხი არ მაქვს. სამცხე ჯავახეთში 300-მდე სკოლაა. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით, მათგან ამ ეტაპზე დისტანციურ სწავლებაზე 54-ია გადასული. იმ სოფლებში, სადაც კორონავირუსი ჯერ არ დაფიქსირებულა, გაკვეთილები ისევ საკლასო ოთახებში ტარდება. ონლაინ სწავლება განსაკუთრებით სოფლად უჭირთ, რადგან ზოგ თემში ინტერნეტი ჯერ არ შეუყვანიათ. რამდენ მოსწავლეს აქვს დისტანციურ გაკვეთილებზე დასწრების პრობლემა, ეს მონაცემები განათლების სამინისტროშია თავმოყრილი. უწყების დავალებით ჯერ კიდევ გაზაფხულზე აღნიშნული ინფორმაცია კლასის დამრიგებლებმა მოსწავლეებისგან შეაგროვეს, თუმცა შედეგებზე სამინისტრო ხმამაღლა არ საუბრობს. დისტანციური განათლების გამოწვევებზე საუბარს ვაგრძელებთ განათლების სპეციალისტთან. კოალიცია განათლება ყველასთვის წარმომადგენელ რევა ზაფხაზავა ჩვენი ჟურნალისტი ესაუბრა. ძალიან რთულია იმის თქმა, რომ მივიღეთ უფრო მომზადებული პროცესი და უფრო მომზადებულები შევხვდით სექტემბრიდან თუ სასწავლო წლის დაწყებიდან, უფრო სწორედ ჩვენ აი ამ სიტუაციას, რომელშიც დღეს ჩვენ ვართ, ხო ამ პანდემიურ მდგომარეობას, ჩვენ ზუსტად ვიცოდით, რომ ზუსტად კი არა, მაგრამ დიდი ალბათობით, ძალიან მაღალი ალბათობით ვიცოდით, რომ ისევ დისტანციურ რეჟიმში მოგვიწევდა, იმიტომ რომ ჩვენი ეპიდემიოლოგები ამას პროგნოზირებდნენ, თუმცა დღეს რთული არის თქმა რა მდგომარეობაში ვართ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ არ გვაქვს მონაცემები რა მდგომარეობაა სისტემაში. სამწუხაროდ ეს მონაცემები ან არ გროვდება, რაც უფრო ცუდია, მაგრამ არანაკლებ ცუდია ის, რომ თუ გროვდება და არ საჯაროვდება ეს ინფორმაცია, ესეც არანაკლებ ცუდია, მაგრამ სამწუხაროდ მოკლედ ხელმისაწვდომობა ასეთი ტიპის ინფორმაციაზე არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს სამაგიეროდ პარალელური მონაცემები, ანუ პარალელური რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ლოგიკურად ვიმსჯელოთ ჩვენ ამ საკითხზე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად სამოქალაქო აქტივისტები, აქტიური მოქალაქეები როგორც ცდილობენ მაგალითად მოსწავლეების დახმარებას იმისთვის, რომ მათ ჰქონდეთ ინტერნეტზე წვდომა. ჩვენ ხედავთ მასწავლებლების ჯგუფებში წუხილს იმასთან დაკავშირებით, რომ მათ უჭირთ მოკლედ დისტანციურ რეჟიმში სასწავლო პროცესის წარმართვა და ასე შემდეგ, მთელი რიგი მოკლედ ესე იგი პერიფერიული მონაცემები გვაქვს, რომლითაც შეგვიძლია ვიმსჯელოთ სისტემის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ამ მონაცემების საფუძველზე, იმ ლოგიკური დასკვნების საფუძველზე შესაძლებელია ვთქვათ, რომ ჩვენი სისტემა სამწუხაროდ ეფექტიანად ვერ უკლავდება დღეს არსებულ მდგომარეობას, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ ჩვენ ვიცით ის, რომ ჩვენ პირისპირ სწავლების პერიოდში საკმაოდ სერიოზული პრობლემები ჰქონდა განათლების ხარისხთან და ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. და ეს პრობლემები რომ არ დამძიმდა და რატომღაც უკეთესი მდგომარეობა, ამაზე ფიქრის
ფიქრისთვის ჩვენ არგუმენტები არ გვაქვს, იმიტომ რომ არ მომხდარა მაგალითად სისტემური გადამზადება, მაგალითად გადამზადება კი არა და კვალიფიკაციის ამაღლება, პროფესიული კვალიფიკაციის ამაღლება ამ მიმართულებით მასწავლებლების, არ მომხდარა რაღაცა მიზანმიმართული მოქმედებები ინტერნეტიზაციისა და ასევე შესაბამის ტექნიკური აღჭურვილობის მიწოდებისთვის არ გადადგმულა მოკლედ სერიოზული ნაბიჯები, სისტემური ნაბიჯები და ისევ მოქალაქეებს უწევთ თავიანთი ინიციატივით გარკვეული მხარდამჭერი ღონისძიებების განხორციელება, მაგალითად ჩვენ ხედავთ როგორ ლადო აფხაზავა როგორ ყიდის იებს იმისთვის რომ მის მუნიციპალიტეტში მოსწავლეებს ინტერნეტში ჩართვის ფული შეუგროვოს. ხედავთ საჩხერის სკოლის მასწავლებლებს და დირექტორს, რომლებიც თავიანთი ჯილდოებიდან და მოგებული გრანტებიდან მოსწავლეებისთვის ყიდულობენ ტექნიკას და ასეთ არაერთ ინიციატივას ვაწყდებით. შესაბამისად ეს რეალურად გვაფიქრებინებს იმას, რომ ამ მიმართულებით მდგომარეობა მძიმეა და თუ ჩვენ მანამდე პანდემიამდე მძიმე მდგომარეობა ქონდა სწავლის ხარისხთან და ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, ამ ფონზე შეიძლება ვთქვათ, რომ ეს სიტუაცია კიდევ უფრო დამძიმდა. რა შეეძლო გაეკეთებინა განათლების სამინისტროს სახელმწიფოს აი იმ 3 თვის განმავლობაში, როცა სასწავლო პროცესი არ მიმდინარეობდა და რაღაცნაირად ეპიდემიოლოგიური მდგომარეობაც ისეთი იყო, რომ იძლეოდა საშუალებას, რომ რაღაც აქტიური ღონისძიებები განხორციელებულიყო. როდესაც ჩვენ დავდექით იმ რეალობის წინაშე, რომ პანდემია გავრცელდებოდა საქართველოშიც, აი მაგ მომენტიდან უნდა დაგვეწყო ჩვენ ფიქრი და არა ბაქი-ბუქი, რომ ჩვენ ვართ ძალიან მაგრები ამ პანდემიის გაძლევაში განათლების სისტემაში, ამ პანდემიით გამოწვეული ესე იგი პანდემიის მიერ დაყენებული გამოწვევებთან რეაგირების კუთხით ვართ ძალიან ძლიერები. ჩვენ მოვისმინეთ ასეთი ტიპის განცხადებები, რომ როგორ აქებდნენ მაგალითად საერთაშორისო შეხვედრებზე საქართველოს განათლების სისტემას და მინისტრს და როგორ ამბობდნენ, რომ ჩვენ აი ამაზე რეაგირების თვალსაზრისით ვართ ფინეთზე უფრო წინ, იმიტომ რომ გვაქვს ტელესკოლა, რომელიც არანაირად არ არის ალტერნატივა, რა თქმა უნდა, კარგი რესურსია თავისთავად და საჭირო, მაგრამ არანაირად არ განიხილება როგორც ალტერნატივა იმისი, რა ქვია, სასწავლო პროცესის, მაგრამ ხო და მეორე მხრივ რა უნდა გაგვეკეთებინა და უნდა პირველ რიგში, როგორც კი ჩვენ დავდექით აი ამ ფაქტის წინაშე, უნდა ქებადიდებას და აი ამ ხოტბის საკუთარი თავის ქებას უნდა მოშვებოდით და უნდა პრობლემების ანალიზი გაგვეკეთებინა პირველივე ეტაპზე. პირველივე ეტაპზე უნდა მოგვეგროვებინა მაქსიმალური ინფორმაცია ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, ტექნიკურ პრობლემებთან დაკავშირებით, მასწავლებელთა სურვილები, მოთხოვნები უნდა შეგვესწავლა პროფესიული ზრდის, პროფესიული მხარდაჭერის თვალსაზრისით, დისტანციური სწავლების მეთოდოლოგიის შესწავლის კუთხით. აი ამაზე უნდა მაქსიმალური ინფორმაცია მოგვეგროვებინა, ეს ჩვენ კი არ უნდა მოგვეგროვებინა, სახელმწიფოს უნდა მოგვეგროვებინა. და სახელმწიფოს მე ეს ინფორმაცია უნდა გაესაჯაროებინა და უნდა ეთქვა, რომ ჩვენ აი თანმიმდევრული გეგმა გვაქვს ამ პრობლემების მოგვარების ამ ეტაპზე, ამას გავაკეთებთ და იმ ეტაპზე ამას შევისყიდით მაგალითად კომპიუტერებს, შევეცდებით, რომ მასწავლებლებს ტრენინგები ჩაუტაროთ. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი აატარებს გარკვეული ტიპის ტრენინგებს, მაგრამ სამწუხაროდ ამას არ აქვს ის მასშტაბი, რომელიც უნდა კონდეს. და არ ხდება ესე სისტემური მიდგომა არ არის. უნდა შეგვეძინა კომპიუტერები, უნდა გვესაუბრა ბევრი ინტერნეტ პროვაიდერებთან, რომ შეგვექმნა საშეღავათო პირობები მოსწავლეებისთვის, უნდა დაგვეფარა ინტერნეტით ის ადგილები, სადაც ამის შესაძლებლობა არ იყო. უნდა გადაგვეხედა ამ კარანტინის და შეზღუდვების პირობებს, მაგალითად, მცირე კონტინგენტიან სკოლებში და მათთვის უნდა მიგვეცა საშუალება, რომ სწავლა ჩვეულ რეჟიმში გაეგრძელებინათ იმ პერიოდში მაინც, როდესაც ეს შესაძლებელი იყო და ასე შემდეგ. და ასევე ამის გასაჯაროება ხელს შეუწყობდა იმას, რომ ჩვენ სამოქალაქო სექტორი და კერძოდ მოქალაქეები თვითონ კონკრეტული ადამიანებიც შევძლებდით, რომ ჩვენი მხარდაჭერის საკითხიც უფრო ეფექტიანად დაგვეორგანიზებინა, იმიტომ რომ დღეს ფაქტიურად ხელების ცეცებით გვიწევს აი ამ ყველაფრის კეთება, იმიტომ რომ ობიექტური ესე იგი მტკიცებულებები ჩვენ არ გვაქვს კვლევაზე დაფუძნებული და შესაბამისად ჩვენი ალღოთი ლოგიკით და იმ ინფორმაციით სარგებლობთ, რომელიც ჩვენამდე მოდის და შესაბამისად ამით ხელმძღვანელობთ იმ პროექტების და იმ პროგრამების დაგეგმვისას, რომელსაც მაგალითად სამოქალაქო სექტორი ახორციელებს ხარდაჭერის თვალსაზრისით. შესაბამისად, ჩემი აზრით, განათლების და მეცნიერების და კულტურისა და სპორტის სამინისტრო
გაცილებით უფრო ეფექტიანი უნდა ყოფილიყო და არ უნდა იყოს დღეს განათლების სისტემა იმ მდგომარეობაში, რომ კერძო ადამიანების, კონკრეტული პირების, მოქალაქეების ინიციატივაზე იყოს აი ამ ხელა ტვირთი გადასული. და ჩვენ ფაქტიურად დღეს მივიღეთ ის, რომ სამოქალაქო სექტორი ხშირ შემთხვევაში აკეთებს უწევს სამოქალაქო სექტორს და კონკრეტულ მოქალაქეებს უწევთ ფაქტიურად იმის კეთება, რასაც უნდა აკეთებდეს სამინისტრო და ამ ზარალის მინიმალიზაციისთვის სამწუხაროდ მოგვიწია ასეთ მდგომარეობაში ჩადგომა, ხო? იმიტომ რომ დღეს ყველას უჭირს, მოსწავლეებს უჭირთ, მათ მშობლებს უჭირთ, მასწავლებლებს უჭირთ და სკოლის ადმინისტრაციებსაც ძალიან მაგრად უჭირთ და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მაქსიმალური ხარდაჭერა აღმოგვიჩინა ჩვენ აი ამ სისტემისთვის. თუმცა ბატონებას ჩვენ ეს მონაცემები არ ვიცით ყოველ შემთხვევაში სამინისტროს სამწუხაროდ ვერავინ ნახეთ ადამიანი ვინც დაგვეკონტაქტება და ამაზე გვესაუბრება და მაშინ როცა მთელი ქვეყნის მასშტაბით სკოლები დაიკეტა გაზაფხულზე და ყველა გადავიდა დისტანციურ სწავლებაზე დამრიგებლები აგროვებდნენ ინფორმაციას რომელ მოსწავლეს ჰქონდა ინტერნეტი რომელს ჰქონდა ტექნიკური მხარდაჭერა რომ ჩართულიყო გაკვეთილებზე ანუ ეს ინფორმაცია მოაგროვა სამინისტრო მაგრამ თქვენ მაინც ვერ ახერხებთ ანუ ჩვენ არ მიგვიწევდა ხელი და თქვენ მაინც ვერ მოგიპოვეთ ჩვენთვის ეს ჩვენამდეც მოვიდა ეს ინფორმაცია რომ ცენტრალიზებულად გარკვეული მონაცემები გროვდებოდა ოღონ ეს გროვდებოდა რა მეთოდოლოგიით გროვდებოდა და რა სისტემით გროვდებოდა ეს ჩვენთვის უცნობია აბსოლუტურად მე როგორ დამუშავდა ეს მონაცემები მაგითო ვამბობ რომ სავარაუდოდ მე ვიცი რომ რაღაც მონაცემები მოგროვდა სამინისტროს მიერ მაგრამ სამწუხაროდ ეს მონაცემები სავარაუდოდ ალბათ ისე იმდენად მძიმე არის ეს მონაცემები თუ ობიექტურად მოგროვდა და გამართული მეთოდოლოგიით რომ იქ იმდენად მძიმე სურათია რომ ამის გასაჯაროებას განათლების და მეცნიერების სამინისტრო არ აპირებს და შესაბამისად აქედან გამომდინარე ვერ ვისაუბრებთ ეფექტიან ხარდაჭერაზე, იმიტომ რომ პრობლემა თუ დიაგნოზი არ არის რეალურად დასმული, კურნალობის დანიშვნა შეუძლებელია, ხო, სამედიცინო სისტემასთან რომ გავავოთ პარალელი, ხო, ჯანდაცვასთან. ანუ თუ შენ არ იცი რა გაწუხებს და ეს შენი ჩივილები რა კონკრეტული დაავადებით არის გამოწვეული და დიაგნოზი თუ არ გაქვს დასმული, შესაბამისად კურნალობის დანიშვნაც ან არაეფექტური, ან შეიძლება პირიქით უფრო ზიანის მომტანი იყოს. ზუსტად იგივე ხდება სისტემაში, იმიტომ რომ ჩვენ თუ საზოგადოება, მათ შორის სამოქალაქო სექტორმა თუ არ იცის, როგორ გამოიხატება ციფრებში და რიცხვებში კონკრეტული პრობლემები, შესაბამისად ამის კურნალობის და ანუ ამ შემთხვევაში მხარდამჭერი ღონისძიებების გატარების შესაძლებლობაც არის გაცილებით უფრო ნაკლები და ეფექტიანობის ხარისხიც არის ნაკლები. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ სამინისტრო, რომელიც რაღაცნაირად დახურულად ამ ინფორმაციის ფლობელი არის და მაგრამ ეფექტიანი ღონისძიებები სამწუხაროდ მათი მხრიდანაც ვერ ნახეთ, ხო? ეს არის დანაშაული მომავალი თაობის წინაშე, ეს არის დანაშაული ჩვენი ქვეყნის წინაშე და ეს არის განვითარების გზაზე მიმავალი ქვეყნისთვის ფეხის გადება. მეტი არაფერი არ არის და იმიტომ რომ თელი მსოფლიო ვითარდება განათლების მეშვეობით და განათლება დღეს განვითარებულ სამყაროში არის თავარი მამოძრავებელი ძალა ქვეყნის განვითარების და ეკონომიკის განვითარების და ჩვენ ამ დროს ყველაზე მეტად აგდებულად ვეყრობთ განათლებას და მათ შორის სამინისტროს ვამსხვილებთ და უმატებთ კულტურას, სპორტს და ასე შემდეგ, რაც ასევე პრიორიტეტზე არ მეტყველებს და ასე შემდეგ რაში. ძალიან ძიმე მდგომარეობა სამწუხაროდ რა. ძალიან დიდი ხანი ვაკვირდებოდით ჩვენ სამოქალაქო სექტორიდან. დღესაც ვცდილობთ რომ ვითანამშრომლოთ სამინისტროსთან იმისთვის რომ პირველ რიგში ჩვენი მოსწავლეები არ დაზარავდნენ და ძალიან ვცდილობთ რომ მაქსიმალურად თავი შეგვეკავებინა აი ამ კრიტიკული განცხადებებისგან, მაგრამ ის მდგომარეობა რომელშიც ახლა ჩვენ ვარდები და ის სიტუაცია როგორც ამაზე რეაგირებს ჩვენი ხელისუფლება ამაზე ესე იგი შესაბამისი რეაგირებს არ გაკეთებაც არის დანაშაული და სამწუხაროდ მოგვიწევს ძალიან ღიად და ძალიან მწვავედ აი ამაზე საუბარი გამოსავალზე რომ ვისაუბროთ, განსაკუთრებით როცა იწყება უკვე ზამთრის არდადეგები და სამინისტროს ერთგვარად ექნება დრო რომ თქვათ დადგეს პრიორიტეტად. სამინისტრო ძალიან დიდი პერიოდი გაუშვა ხელიდან და ეხა ორკვირიან არდადეგებზე თუ რაღაცაა რომ გინდაც ერთი თვე იყოს, მე არ მაქვს იმის ილუზია რომ რამე ესე იგი რამე არსებითად შეიცვლება და მათ შორის პანდემია რო დასრულდება და სასწავლო პროცესი დაიწყება, არც მაშინ მგონია რომ მაინც და მაინც რაიმე ეფექტიანი, იმიტომ რომ როგორც ჩვენ
ეს სასწავლო წელი დავიწყეთ, ხო? 20-21 სასწავლო წელი დავიწყეთ, ისე თითქოს არაფერი არ მომხდარა და ისე თითქოს მთელი სემესტრი დისტანციური სწავლება არ ყოფილა და მთელი უდიდესი ზიანი არ მიადგა და ძალიან დიდი ჩამორჩენა არ ჰქონდათ მოსწავლეებს, აი ესე დავიწყეთ, თითქოს არაფერიც არ ყოფილა, ზუსტად ასევე დავიწყებ შემდეგში. შესაბამისად, გამოსავალი აქ არის ერთი, რომ აუცილებელია, რომ განათლების და მეცნიერების სამინისტროს კონდეს წყობრი გამართული პოლიტიკა, რომელიც შემუშავე პოლიტიკა კი არ კონდეს მარტო. სამოქმედო გეგმები უნდა კონდეს, ძალიან დეტალიზირებული, რომელთა შემუშავებაში იქნებიან ჩართული გარე იქნება შიდა სპეციალისტები განათლების და არა პოლიტიკოსები, რომლებიც აბსოლუტურად არაადეკვატურები არიან ამ სიტუაციაში. ამ მიმართულებით უნდა წავიდეს სახელმწიფო, მეტი კვლევა უნდა ჩაატაროს და მეტი ისაუბროს პრობლემებზე, მეტი დახმარება მიიღოს, კეთილი ინებოს და თავად რო არა აქვს თავი და შენო იმისი, რომ რეალურად გარდამტეხი ცვლილებები განახორციელოს, შესაბამისად დახმარებაც უნდა მოითხოვოს და მიიღებს ეს ამ დახმარებას და გაცილებით უფრო მეტი ეფექტის მქონე შეიძლება იყოს ასეთი ტიპის დახმარება დღესდღეობით და აი ამ გზით უნდა წავიდეს დღეს ხელისუფლება და განათლების სისტემის მენეჯმენტი თუ უნდათ რომ მათ შვილებს კონკრეტულად მათ შვილებს არაფერი ემუქრებათ მე ვიცი და უბრალოდ ჩვენი ქვეყნის შვილებს და ჩვენ მოქალაქეებს გქონდეთ ელემენტარულად მომავალი. ბოლო დღეღამის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში კორონავირუსის დიაგნოზით კიდევ 6 პაციენტი გარდაიცვალა და რეგიონში მათი რაოდენობა 29-მდე გაიზარდა. ბოლო 24 საათში გარდაცვლილი 6 პირიდან 2 ახალციხის მუნიციპალიტეტში ცხოვრობდა, 2 ახალქალაქში, 1 ასპინძასა და 1 ნინოწმინდაში. მათგან 1 პაციენტი ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში იყო მოთავსებული, მეორე კი კლინიკა იმედში. თბილისში რეანიმაციულ განყოფილებებში ადგილების არ ქონის გამო მათი გადაყვანა ვერ მოხერხდა. 23 ნოემბრიდან იყო კორონა მოხდა ვიცი და გართულება, მაგრამ ქრონიკულები არ ვიცი ვერ გეკითხა. თბილისში გაგზავნის მიზეზი არ ვქონდა, იმიტომ რომ მაგას ჭირდებოდა რეანიმაციული მკურნალობა და იყო ჩვენთან რეანიმაციაში. თუმცა პატრონებს უნდათ, მაგრამ ვერ მოახერხეთ. ჩვენთან ერთი არის გარდაცვლილი პაციენტი. ის მეხო თავიდანვე რა საკენი გასული იყო მწიფე. შეიძლება 3-4 დღე დაგჭირდეს რომ ადგილი შოვა. არ არის ადგილი. როგორ უნდა გამშოვა. გასული დღეღამის განმავლობაში სამცხე-ჯავახეთში COVID-19-ით კიდევ 69 პირი დაინფიცირდა და მათი რაოდენობა 3175-მდე გაიზარდა. სამხარეო ადმინისტრაციის ინფორმაციით 69-დან 20 შემთხვევა ახალციხეში, 25 ბორჯომში, 11 ადიგენში, 7 ასპინძაში, 4 ახალქალაქში და 1 ნინოწმინდაში დაფიქსირდა. გამოვლენილია ინფიცირებულთან კონტაქტში მყოფი 172 პირი. გასული დღეღამის განმავლობაში გამოჯამრთელდა კიდევ 56 პაციენტი და რეგიონის მასშტაბით სულ გამოჯამრთელებულია 1265 პირი. რეგიონში თვითიზოლაციაში იმყოფება 1356 ადამიანი. აქედან ახალციხეში 457 პირი, ადიგენში 288, ასპინძაში 160, ახალქალაქში 115, ბორჯომში 325, ნინოწმინდაში კი 21 პირი. COVID სასტუმროებში იმყოფება 65 მოქალაქე. გასულ დღეღამის განმავლობაში რეგიონში 69 ახალი ინფიცირების შემთხვევა დაფიქსირდა, აქედან 11 ადიგენის მუნიციპალიტეტი, 7 ასპინძა, 20 ახალციხე, 4 ახალქალაქი, 25 ბორჯომი, 1 ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. ამ დროისათვის ინფიცირებულებთან პირდაპირ კონტაქტში ყოფი 132 პირია გამოვლენილი, კვლევაში გვჭირდება 10 ნიმუში. სამცხე-ჯავახეთის სამედიცინო დაწესებულებებში COVID პაციენტებისთვის 122 საწოლიდან მხოლოდ 4-ია თავისუფალი. ინფორმაციას სამხარეო ადმინისტრაცია ადასტურებს, რაც შეეხება ორ COVID სასტუმროს, სადაც პაციენტებისთვის 95 ნომერია გამოყოფილი, მათგან 30 ადგილი თავისუფალია. ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში ინფიცირებული პირებისთვის განკუთვნილია 17 საწოლი, კლინიკა იმედში 60, ადიგენში 30 და ნინოწმინდაში 15 საწოლი. გაშლილი ვართ 60 საწოლზე, აქედან არის 8 რეანიმაციული საწოლი და 4 საწოლი არის ფილტვების ხანგრძლივი ვენტილაციისთვის საჭირო აპარატებით აღჭურვილი. ძირითადად კლინიკა შევსებულია 50 ამ წუთისთვის 58 პაციენტი წევს და 2 ადგილი არის თავისუფალი.
დღეს 12 საათზე საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართა. მიუხედავად ირაკლი კობახიძის მრავალგზის განცხადებისა, რომ საკანონმდებლო ორგანოში პირველივე სესიაზე არაერთ ოპოზიციონერს ვიხილავდით დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, ეს გახლდათ პირველი შემთხვევა, როდესაც ახალი მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა ოპოზიციის გარეშე ჩატარდა. მას მხოლოდ ქართული ოცნების დეპუტატები ესწრებოდნენ. სხდომაზე პარლამენტმა 150 დეპუტატის უფლებამოსილება უკვე ცნო. დადგენილება საკანონმდებლო ორგანომ 87 ხმით მიიღო. დავიღალეთ ერთ წრეზე ბრუნვით ქუჩიდან პოლიტიკური პროცესების მართვის მცდელობით. ამ სიტყვებით გახსნა ახალარჩეული პარლამენტის პირველი სესია საქართველოს პრეზიდენტმა. დროა მოჯადოებული წრე გავარღვიოთ. საქართველო გზა გასაყარზეა. ქვეყანა განთავისუფლდა ხილული ბორკილებისგან. მაგრამ უფრო მყარი აღმოჩნდა უხილავი ბორკილები. დღეს ვართ დამოუკიდებლები, ვართ თავისუფლები, თუმცა ჯერ გვჭირდება კიდევ ჩვენი ცნობიერების გათავისუფლება და ინსტიტუტების გაძლიერება. პირველ სესიას პროცედურის თანახმად უხუცესი დეპუტატი, ანუ ბუბა კიკაბიძე უნდა გაძღოლოდა, თუმცა ოპოზიციის ბოიკოტის გამო ამ როლის შესრულება ლადო კახიძეს ქართული ოცნების დეპუტატს მოუხდა. ჩემთვის დიდი პატივია ჩემი ქვეყნის მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას ვემსახურო. მადლობ ამისათვის. პარლამენტის ერთპარტიულ სხდომაზე ქვეყნისადმი ერთგულების ფიცი 88 დეპუტატმა თამარ შვანიესთან ერთად დადო. მე სრულიად საქართველოს წარმომადგენელი და მისდამი ანგარიშვალდებული ღვთისა და ერის წინაშე ვაცხადებ, რომ კეთილსინდისიერად აღვასრულებ პარლამენტის წევრის უფლება-მოვალეობებს. ვიქნები კონსტიტუციური წყობილების, ქვეყნის დამოუკიდებლობის, ერთიანობისა და მთლიანობის, ხალხის ინტერესების, მოქალაქეთა უფლებებისა და თავისუფლებების, საქართველოს ძლევამოსილების დაცვის სამსახურში. ვთხოვთ წარმოვთქვათ სიტყვა ფიცა. ფიცა. დღესვე მმართველი პარტიის დეპუტატებმა მოსახლეობას პარლამენტის თავმჯდომარე, მისი მოადგილეები და კომიტეტის თავმჯდომარეები წარუდგინეს. მეათე მოწვევის პარლამენტის თავმჯდომარე 4 წლით კვლავ არჩილ თალაკვაძე იქნება. შემდგომი ნაბიჯი მთავრობის ფორმირებაა, თუმცა ვინ იქნება ახალი მთავრობის პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძემ უკვე დაასახელა. ეს გიორგი გახარია. დაკომპლექტდა საქართველოს პარლამენტი ავირჩიე თანამდებობის პირები ძირითად თანამდებობებზე და ეს არის ძალიან კარგი სასტარტო საფუძველი იმისათვის, რომ მეათე მოწვევის პარლამენტმა იმუშაოს წარმატებით შემდეგი 4 წლის განმავლობაში იმისათვის, რომ პარლამენტის მუშაობა წაადგეს ჩვენი ქვეყნის განვითარებას და ყველა კომიტეტი არის პასუხისმგებელი როგორც განაშემოქმედების საქმიანობაზე, ასევე შესაბამისი სამინისტროს ან სამინისტროების ზედამხედველობაზე. აქედან გამომდინარე, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და დარწმუნებული ვარ, რომ 15-ვე კომიტეტის თავმჯდომარე ამ პასუხისმგებლობას შეასრულებს ისე როგორც წესი. მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სესიას ქართული ოცნების დეპუტატებთან ერთად ესწრებოდნენ ამერიკისა და გერმანიის ელჩები. სხდომაზე იყვნენ სასულიერო პირებიც. სესიის დაწყებამდე ერთობლივი განცხადება გაავრცელეს ევროკავშირისა და აშშ-ს საელჩოს დელეგაციამ. მათ მხარეებს კვლავ მოლაპარაკებების გაგრძელებისკენ მოუწოდეს. ფერმიდან ერთ-ერთი რიგითი ზებრა ვარ. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები პარლამენტის მეათე მოწვევის პირველი სხდომის პარალელურად სიმბოლურად პირველი რესპუბლიკის პარკში შეიკრიბნენ, სადაც უფლებამოსილების შეწყვეტის განზრახვა მემორანდუმით დაადასტურეს. ახალი არჩევნების გარდა გარეშე, რა თქმა უნდა, არ განიხილება არც ერთი მიზეზი კომპლიმენტების პარლამენტს. ამ ერთი კაცის პარლამენტის სიცოცხლის უნარიანობა ხანგრძლივი ვერ ექნება. ჩვენ ვაგრძელებთ მოლაპარაკებებში მონაწილეობას მომავალში. იმედი მაქვს, რომ გაცილებით უბრალდება მომიწევა ქართული ოცნების პოზიცია ამასთან დაკავშირებით და ვიმოქმედებთ ამ გზით. სამწუხარო ეს რეალობა მივიღეთ ჩვენ წლების მანძილზე არასწორი მარტივობის შედეგად. კობახიძემ გასაგებად თქვა გუშინწი რომ პარალელურად ამ მოლაპარაკებების არის ნამდვილად, ასე ვთქვათ, რეპრესიების მომხრე ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ
პოზიტიურად მე ამ მოლაპარაკებებზე შინაგანად განწყობილი არ ვარ, მაგრამ ეს არის მათი პოზიცია. რა თქმა უნდა, ხა რაც შეეხება ვინ ვის გზას დაადგა, ყველაფერი ძალიან მალე გამოჩნდება. ჩატარებული არჩევნები იმგვარად რომ ამას არ გამოიწვია საზოგადოების დიდ ნაწილში ამგვარი რეაქცია ეს იყო მოცემულობა სამწუხაროდ ეს არ იქნა გათვალისწინებული დღეს ეს შედეგი ახლა ვიფიქროთ როგორ გამოვიდეთ ივანიშვილმა ვერ შეძლო ძალაუფლების უზურპაცია ეგრეთ წოდებული პარლამენტის შეკრებისთანავე გარდაიცვალა წინგოლოდება ახალი საპარლამენტო არჩევნები ოპოზიციის ერთიანობა მაჩვენე უმაღლესი სტანდარტი არა მარტო საქართველოს არამედ სოფლის მასშტაბით ხდება მოლაპარაკებები ბუნებრივია ჩვენ მოლაპარაკებებზე უარს არასდროს არ ვიტყვით ეს მანდატების დატოვებასთან არანაირ კავშირში არ არის იმიტომ რომ პოლიტიკური გადაწყვეტა ჭირდება საკითხს და პოლიტიკური გადაწყვეტა პარლამენტში შესვლა არ შესვლასთან არ უნდა იყოს დაკავშირებული. ოპოზიციური პარტიებიდან ადგილზე არ იყო ალეკო ელისაშვილი, რომელიც ამბობს, რომ არც პარლამენტში შედის და არც განცხადებას აწერს ხელს. ადგილზე არ იყო გირჩის ლიდერი ზურაბ ჯაფარიძეც. მათთან ერთად არ ჩანდნენ საქართველოს პარლამენტის წევრებად არჩეული რესპუბლიკელები, ხათუნა სამნიძე და თამარ კორძაია. მათი თქმით, საპარლამენტო მანდატებზე უარით პარლამენტს მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ მიმართავენ. ერთპარტიული პარლამენტის პირველი სხდომის დროს საკანონმდებლო ორგანოს გარეთ რამდენიმე აქცია მიმდინარეობდა. ქართული ოცნების დეპუტატებს პარლამენტში პროტესტის ფონზე მოუხდათ შესვლა. გაპროტესტებ იმას, რომ საქართველოში არ მინდა იყოს რუსეთის ფედერაცია, არ მინდა ჩემს პარლამენტში გავრილოვი იჯდებს. ვაპროტესტებ და ვიდგებით მანამ, სანამ ამას ესენი ვერ შეიგნებენ. ქვეყანას აღარ გავს და როგორც ხედავთ, ეს ამათ უკვე საბჭოთა კავშირი აქვს აქ. ზებრა ცესკოს აკრედიტაციით საბჭოთა ჰიმნი სამგლოვიაროთ აიგული. ამ ატრიბუტებით მოქალაქეთა და ოპოზიციური პარტიების ნაწილი დღევანდელობასა და საბჭოთა პერიოდ შორის პარალელის გავლებას ცდილობდა და პროცეს უნდობლობას უცხადებდა. საქართველოში პარლამენტარიზმი გარდაიცვალა, იგი მოკლა დიქტატორმა ივანიშვილმა, საბოლოოდ ჩამოაყალიბა საბჭოთა შულოკორეული ტიპის პოლიტბიუროდ ეს დაწესებულება, რომელიც დღეიდან პარლამენტად არ შეიძლება იწოდებოდეს, მანამ სანამ ქვეყანაში არ ჩატარდება სამართლიანი არჩევნები და ჩვენ არ მივიღებთ მრავალპარტიულ მმართველობას. ჩვენ რამოდენიმე ათწლეული წინ დავბრუნდით საბჭოთა ეპოქაში, მაშინ როდესაც საკანონმდებლო ორგანოში წარმოდგენილია მხოლოდ ერთი პოლიტიკური სუბიექტი და ჩვენი საზოგადოება დიდხანს ვერ შეგუება ამას. დღეს არის ქართული პოლიტიკიზმის და დემოკრატიის გარდაცვალება. აი ეს პარლამენტის შენობა დღეს არის გადაქცეული ზებრების ფერმად, ბიძინა ივანიშვილის ზებრების ფერმა არის ეს და ჩემი ადგილი არის სწორედ იქ თუ ქვეყანაში რამე ზებრა იყო ყველა იქ არის მე დავრჩი ერთი გარეთ მარტო ასე არ შეიძლება სანამ მეათე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა მიმდინარეობდა და მოქალაქეები საკანონმდებლო ორგანოს შენობასთან არჩევნების შედეგებს აპროტესტებდნენ, თბილისის მერია პარლამენტის წინ ნაძვის ხეს დგამდა. მეათე მოწვევის პარლამენტმა 4-წლიანი მუშაობა დღეს ოპოზიციის გარეშე დაიწყო. საკანონმდებლო ორგანოში 150 სკამიდან 62 ცარიელი იყო სივრცე, მხოლოდ ქართული ოცნების 88 დეპუტატმა შეავსო. რამდენად საკმარისია მანდატების ეს რაოდენობა საპარლამენტო უფლებამოსილების სრული განხორციელებისთვის. კონსტიტუციონალისტები რამდენიმე საკითხს გამოყოფენ, რისთვისაც პარლამენტს მინიმუმ 100 ხმა დასჭირდება. თუ 2/3-ზე ნაკლებია პარლამენტის წევრთა რაოდენობა, თუნდაც საეჭვო არ იყოს ასეთი პარლამენტის ზოგადი ლეგიტიმაციის საკითხი, ის მაინც ვერ შეძლებს კონსტიტუციაში ვერანაირი ცვლილების შეტანას. ერთი, ვერ შეძლებს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებული კონსტიტუციური გადაწყვეტილების მიღებას. მოაწესრიგოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე საკუთრების საკითხი, რადგან ეს საკითხიც 2/3-ით წყდება. ვერ შეძლებს სიმბოლიკის შეცვლას პრეზიდენტის თანამდებობიდან გადაყენების საკითხის განხილვა იმპიჩმენტის წესი. ვერ შეძლებს ამის გაკეთებას. ეს უკვე პრობლემაა. სწორედ დემოკრატიულობის კუთხით ექმნება პარლამენტს სერიოზული პრობლემა ერთპარტიულობის პირობებში, იმიტომ რომ მთელი ხელისუფლება ვერ იქნება მოტივირებული, არ არის ხოლმე მოტივირებული საიმისოდ, რომ მის მიერ ნდობა გამოცხადებული მთავრობის გადაწყვეტილებები შეამოწმოს, კრიტიკულად შეაფასოს და დააყენოს კითხვის ნიშნის ქვეშ. ამიტომ პრაქტიკულად მთლიანად კონტროლის ფუნქცია ერთი მხრივ იქნება სუსტი, მეორე მხრივ გამოუყენებელი. ყველა თვალსაზრისით პარლამენტის ხდება
საკმაოდ უნარო და სუსტი. საკანონმდებლო ორგანოში პირველი სესიის ჩატარებამდე 2 დღით ადრე ირაკლი კობახიძემ 3 ახალი ინიციატივა წარადგინა. დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნა, დაფინანსებისა და პრივილეგიების შეჩერება პარტიებისთვის, რომლებიც პარლამენტში არჩევლენ და საარჩევნო რეგისტრაციის გაუქმება იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომელთა ლიდერებიც საარჩევნო ცენზს არ აკმაყოფილებენ. რამდენად განხორციელებადია ეს ინიციატივა, რომელიც ოპოზიციამ უკვე შეაფასა შანტაჟად. კონსტიტუციონალისტი კოტე ჩოკორაიაკუ პასუხობს. პარტიები არ ერთი არჩევნებით არც ერთ არჩევნებზე არ არის მიბმულები, ისინი აგრძელებენ მომავალ საქმიანობას. ხო, ანუ კონკრეტულ არჩევნებში საპარლამენტო სისტემა პარლამენტში გამოიყენებენ თუ არა ბოიკოტის რეჟიმს, ეს არის მათი არჩევანი და ის არ არის კავშირში დაფინანსების მიღებასთან. ამას გარდა როგორც კი დღეს საქართველოს პარლამენტი ცნობს ყველა პარლამენტის წევრის უფლებამოსილებას, ან პარლამენტის წევრთა უფლებამოსილებას, ეს ნიშნავს იმას, რომ პარლამენტი თავად დაადასტურებს ამ არჩევნების კანონიერებას. ხვალ ზეგ 5 თვის მერე, 1 წლის მერე თუ 4 წლის მერე თუ დატოვებენ ეს დეპუტატები თავიანთ მანდატს, ისინი ვეღარ მიიღებენ იმ წერტილიდან თავიანთ ხელფას. მაგრამ დაფინანსებას პარტია მიიღებს, იმიტომ რომ დეპუტატი ის ფული ეკუთვნის პარტიას და არა დეპუტატს. უმრავლესობა არ უნდა იყოს ნახევარზე მეტი ამ იმაში, საგამოძიებო კომისიაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი. შესაბამისად, თუ შექმნის ხელისუფლება ამ საგამოძიებო კომისიას, მას მაშინ მოუწევს ფორმალურად შეიყვანოს ოპოზიციური დეპუტატები. მაგრამ აბსოლუტურად ეხა ფორმალურად ჩაწერენ თუ არ ჩაწერენ დეპუტატებს ამ სიაში აბსოლუტურად აზრი არ აქვს, იმიტომ რომ საგამოძიებო კომისიის არსი არის ის, რომ ოპოზიცია იხილავს საკითხებს და ოპოზიცია ჩართული. თუ ეს არ იქნა შეთანხმების ნაწილი და ოპოზიცია არ შევიდა, მაშინ საგამოძიებო კომისიის შექმნის აზრი არ აქვს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოლო 24 საათის განმავლობაში COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მიზნით მოქმედი რეგულაციების დარღვევის 721 ფაქტი გამოავლინა. უწყების ინფორმაციით მათგან 56-მა მოქალაქემ 21 საათიდან დილის 5 საათამდე დაწესებული გადაადგილების შეზღუდვის წესი დაარღვია. პირბადის ტარების წესის დარღვევის ფაქტზე კი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით 665 ფიზიკური პირი დაჯარიმდა. ამ წესის დარღვევა იწვევს ჯარიმას 20 ლარის ოდენობით. იზოლაციისა და კარანტინის წესის დარღვევა კი ფიზიკური პირის დაჯარიმებას 2000 ლარით, ხოლო იურიდიული პირის 10000 ლარის ოდენობით. განმეორებითი ჯარიმა კი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას ითვალისწინებს. თქვენ დაარღვიეთ საქართველოს მთავრობის დადგენილება, რის გამოც დაჯარიმდით 2000 ლარის ოდენობით. დღეისათვის სულ ეს იყო. სტუდიაში მეცხრე არხის წამყვანი სირუშო ანტონიანი მუშაობდა. მე ჯანმრთელობას გისურვებთ და ორშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.